კვირას 20-ზე და 30-ზე ტელეკომპანია თრიალეთის ეთერში. უყურეთ თეა თაბაგარის საავტორო გადაცემას ლიტერატურული კუთხე. მოგესალმებით, ტელეკომპანია თრიალეთის ეთერშია გადაცემა ლიტერატურული კუთხე და როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი გადაცემა ემსახურება თქვენთვის ახალგაზრდა ნიჭიერი ავტორების წარმოდგენას და ასევე იმ ადამიანების წარდგენას თქვენ წინაშე, რომლებიც უკვე თქვენთვის ნაცნობი და საყვარელი ავტორები არიან. მათ შორის ერთ-ერთი ნიჭიერი პოეტი და მთარგმნელი ბათუ დანელია გახლავთ, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით ბატონო ბათუ და ძალიან დიდი მადლობას გიხდით ჩვენს სტუდიაში გადაცემაში სტუმრობისთვის. ასე მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. სანამ საუბარს დავიწყებდეთ, მინდა პატარა შესავალივით გავაკეთო იმ პროექტის თაობაზე, რომელიც გახლავთ ცოცხალი წიგნები, რომელიც მიმდინარეობს 2015 წლის 14 აპრილიდან. შესაძლებელია ჩვენი მაყურებლის ნაწილმა იცის ამის შესახებ უკვე, იმიტომ რომ რეგიონებში ტარდებოდა, შესაბამისად ჰქონდა მაყურებელს შესაძლებლობა იმის, რომ გაცნობოდა ავტორებს პირადად ცოცხალი წიგნების პროექტის ფარგლებში, მიიღოთ მონაწილეობა, ასე ვთქვათ, ყოფილიყვნენ მსმენელები მათი და ეს პროექტი ისევ გრძელდება. შარშან ბატონი ბათუ ღებულობდა მონაწილეობას სხვა ავტორებთან ერთად, სულ 75 ავტორი იყო თუ არ ვცდები შარშან დელღონისძიებაში ჩართული და წელს ასევე იგეგმება იგივე რაოდენობის დაახლოებით 80-მდე ავტორის მონაწილეობა ამ პროექტში. მოკლედ ძალიან საინტერესო პროექტია. ამ პროექტის შესახებაც ვისაუბრებ და მე რა თქმა უნდა ბატონი ბათუს შემოქმედების შესახებ და იმ სიახლეების შესახებ, რომელიც მის შემოქმედებით მოღვაწეობაში არის, ასე ვთქვათ. ბატონო ბათუ, ამ პროექტის შესახებ რომ გითხრათ თქვენი აზრი და თქვენი ჩართულობის შესახებ. ეს პროექტი ალბათ აი 25 წლის მანძილზე რაც ჩვენთან ხო, აი ალბათ პრასწობია წერლებისთვის. სკავსი არ ყოფილა არაფერი. ამიტომ დიდი მადლობა უნდა უთხრა კულტურის ამინისტროს. და ამის ავტორს, ქალბატონ ქეთ დუმბაძეს. ესე იგი, რომ არა, ეს არ იქნებოდა ალბათ. ეხ, მისი ორგანიზებით ხორციელდება. და წელსაც დაგეგმილი არის უკვე 14 აპრილიდან პროექტის შემდგომი ეტაპი. და მანამდე კი 4 აპრილს ბატონი ბათუ დანელიას საღამო გამართება მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე. ასე ვთქვათ, ეს იქნება მონოსპექტაკლი, რომელზეც დასწრების შესაძლებლობა თითოეულ ჩვენგანს გვაქვს და ძალიან დიდი სიამოვნება გველოდება წინ. მე გირჩევთ, რომ შეიძინოთ ბილეთები. ბილეთების შეძენა შესაძლებელი არის ინტერნეტის საშუალებითაც, რამდენადაც მე ვიცი. და ასევე საინტერესო და სასიამოვნო ფაქტი არის ის, რომ სტუდენტებს უფასოდ შეუძლიათ ამ ღონისძიებაზე დასწრება და ეს ძალიან კარგი რამ არის, იმიტომ რომ ახალგაზრდებისთვის პირადად შეხვედრა ესეთი ნიჭიერი ადამიანის, აი ესეთ ნიჭიერ ადამიანებთან, პოეტებთან, როგორც არის ბატონო ბათუ და თუმცა სხვა ავტორები, რომლებიც წარმოდგებიან, ასევე მე რამდენადაც ვიცი მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე ეს მონოსპექტაკლები ყოველ სამკვირაში ერთხელ იმართება და ასე რომ თუ დაინტერესდებით Facebook-ის საშუალებით ასევე შეგიძლიათ ამ ანონსის ნახვაც და ზოგადად ამ საინტერესო პროექტის შესახებ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება. ცოტა თავიდან რომ დავიწყოთ, მინდა, ну, როგორც წესი ესეთი შეკითხვა არის ხოლმე, როდის დაიწყოს ყველაფერი და მე ვიცი თქვენი ლექსი, როდის წე? ლექსის წერა დავიწყე ბავშვობაში, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ადრე იყავი 12 თუ 13 წლის და იმის მერებს წერ ეს ყოველ ხალხს ლექსებს და გამოვეცი პირველი წიგნი 1982 წელს და იმ წიგნზე მიიღეს ბავშვში. მე მეორე წიგნს ამბობდა მე მესამე და აი ასე მოვდება დღემდე ვარ რამდენიმე ავტორი. არაერთი წიგნის ავტორი, ასევე არაერთი თარგმნილი მაქვს, ესე იგი პასტერნაკის ლექსები, იოსებ როცკის ლექსები, გამოცემული მაქვს წიგნებად ორივე. ასევე თარგმნილი მაქვს ბევრი უცხოელი ავტორი, მათ შორის რობერტ პროსტი, ლეოპოლდ სტაფი,
Пушкини, Ахматова, Цветаева, да, Есени, да, да, гамоцемуляри с по ано. Гамоцемуляри полотли гакт, როგორც пасенагдан полот процки. Да, да само мало ту игегмеба таргманис мхреура име сиахле то არის уахле ეს მომავალში. Овалში მინდა წელს გამოვცე თუ შევძელი რა ვიცი თუ გამომიცეს ეს პროცკის სამი წინი გამოვცე ერთ ციგნად. ეს მინდა თუ რა შევდა. ასე მზად მაგ ახალი გადაული ჩემი. Гамоцемат. Цельс асабе гамова гамоцемлоба интеллектчи Арселекс чеме. Ეს არის. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო პროექტია Арселекси. Და ლექსებს რაც შეეხება, ანუ ცალკეკრებულის გამოცემა ამ Арселексის გარდა ასე დაგეგმება თუ არა? კი, სად მაქვს ციგნი თუ გამოვეც თუ გამომიცეს. Кажется, наход. გასაგებია. მე მაინტერესებს, ანუ დასაწყისს რომ შევეხა წაღან თქვენი ლექსი როდის წერეს ძალიან ესეთი ლექსია ძალიან საინტერესო როდის წერეს ესეთი სახელწოდების ლექსი ხო თუ გაქვთ თან რომ მე შეგაკითხოს კი გავიკითხავ თუ თარგმნელობითი მოღვაწეობა რა პერიოდში დაიწყეთ და ამ ხრივ თუ გაქვთ თარგმანი პირველი თარგმანი გავაკეთე ესენინის მახსოვს რომელი წლებია ერთ ახლობეთ 75 16 გაიას და ვარშავა. ოდანო თითქოს ესენინი პარტიო პოეტი გონება და არტული საგნელია. რომ ეს არის კულტურების წერვალი და ამიტომ. მაგრამ ის ესენინი ადამიანებს ჩავს მაშინ. არ უმწონდა და ამიტომ. ოდანო მერე უგერ თავნე პუშკინი, მერე თარგმნი პასტერნაკი, მერე თარგმნი ბროდსკი და ასე შემდეგ. გასაგებია. ბატონო ბატო, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ წეღანაც ახსენეთ, რომ თითქმის ყოველდღიურად წერ ლექსს და საკმაოდ აქტიური ხართ ამ ხრივ ლიტერატურულ ასპარეზზე, არც თუ ისე ხშირად ჩანხართ ხოლმე რატომღაც. ეს გამომდინარე არის ალბათ იქიდან, რომ ბოლო პერიოდში თანამედროვე ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, ერთადად ავტორები ხშირად აქტიურობენ, ანუ ასაკის შეუზღუდავად შეიძლება ითქვას ინტერნეტის საშუალებით ლიტერატურული საქმე. აქტიური გაცდენილი ალბათ. ანუ გან თქვენი შინაგანი ხო, რა თქმა უნდა, ხო. არის ეს ხალხ არსებობს. აი თქვენ თუ ნახეთ რომ ესმე ტელევიზორში ან ოთარ ჭილაძე, ან ტარილ ჭანდურია, ან გიგიჩკი ნახეო ესმე. ვერ მნახეო მართლა. დაამწყინს ეს რომ ნახე. ხო, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ამიტომაც განსაკუთრებით მიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და მე ვფიქრობ ჩვენი გადაცემის საშუალებით რომ მიეცემა მსმენელს და მაყურებელს იმის შესაძლებლობა რომ გიხილოთ, ეს ძალიან კარგია და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხალთ ამისთვის კიდევ ერთხელ პირადად თქვენ. და აქვე იმასაც აღნიშნავ, რომ არის სიახლე იმ ხრივ რომ არა მხოლოდ ტელეკომპანია თრიალეთის მაყურებელს, არამედ უკვე რადიო თრიალეთის მსმენელსაც აქვს იმის შესაძლებლობა რომ ყოველ კვირა 19:00-ის ნახევარზე ჩვენი გადაცემას რადიოს მეშვეობით მოუსმინოს. დაუბრუნდეთ ახლა ამ ღონისძიებას, რომელიც უნდა გამართოს უახლოს 4 აპრილს უნდა გამართოს მარჯანიშვილის თეატრში. მე ვიცი რომ ეს იქნება მონოსპექტაკლის სახით წარმოდგენა. ხო, და ალბათ თუ შევძელით. ნახოთ. ალბათ უნდა ფულერ ძალიან სასიამოვნო საინტერესო საღამო გამოვა. მაყურებელს რა თქმა უნდა ექნება იმის შესაძლებლობა რომ მოისმინოს თქვენი ლექსები, თუმცა მე მინდოდა რომ თარგმანების მოსმენის შესაძლებლობაც ყოფილიყო, თუმცა ეს არ არის. ხო, ყოველ შემთხვევაში სცენაზე თუ ექნება იმის საშუალება რომ შეიძლება დავიკეთოთ ერთი ან პასტერნაკი ან ბროდსკი რა ნახოთ. გასაგებია. მე ვიცი რომ თქვენ ხართ ლიტერატურის დარგში ღირსების ორდენის კავალერი. რა მომწერდა? ვარ არ მითქვი. გასაგებია. ასევე ხართ არაერთი პრემიის ლაურეატი, მათ შორის არის წერათა კავშირის პრემია, ასევე ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული პრემია საბაგად მოგაცათ 2009 წელს და გალაქტიონი. გალაქტიონის. და ბაჟა, რა ვიცი, ბაჟა ქვია მაგას თუ ბაჟაობა ქვის არ ვიცი. რაღაცა დაგვარია. ბაჟობა საფრანგეთის პრემიერ. ბაჟობაზე მომწეს და ბაჟა არის თუ ბაჟობაზე არ ვიცი. საკებია.
თქვენ ზოგადად თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს ლიტერატურული კონკურსების მიმართ. რამდენად ფიქრობთ, რომ თქვა თუნდაც პოეზია შეიძლება შეფასდეს კონკურსის საშუალებით? კონკურსი ეს ძალიან კარგია, აბარა, მაგრამ არ ცოტაა ძალიან ეს კონკურსები. აი ვიცი, მაგალითად საფრანგეთში რამდენი დღე არის, რამდენი პრემია? ყოველდღე პრემიები. ლიტერატურული. აბარა, ყოველდღე. ეს კარგია, ხო? ხო, ერთხელ წახალისება. ვინც ნიჭიერია და ვინც კარგი წრალია, ხო? არ ჩება პრემიოთ. არ დარჩება. ეგ არის კარგი, ჩვენ ცოტაა ჯერ კიდევ. მაგრამ მაინც კარგია რომ არსებობს რაღაც 1-2. თუდი არა. ცოტაა და რამდენად ობიექტურია თქვენი აზრით, რაც არის ეს? ობიექტური ამას ამს ამახსენოთ, არ ვიცი. ეს დამრთულია. რა ვიცი? ალბათ არის გუდული, რა ვიცი. კიდევ მაინტერესებს, ანუ წეგანაც ვახსენეთ ინტერნეტი და ერთ-ერთი კარგი რაც არის, ანუ აქვს თავის დადებითი მხარეებიც და უარყოფითიც რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი მე რასაც ვთვლი რომ ერთ-ერთი დადებითი მხარე არის ის, რომ სხვადასხვა თაობის ავტორებს ეძლევათ შესაძლებლობა ერთმანეთთან ურთიერთობის გაცნობის, ახალგაზრდებს აქვთ საშუალება პირდაპირი კონტაქტი ჰქონდეთ უფროსი თაობის წარმომადგენლებთან და მიიღონ მათგან გარკვეული რჩევები თუ ასე შემდეგ. Ну, ვერ ვიტყვი რომ მაინც და მაინც ხშირად ხდება ეს ყველაფერი, თუმცა გარკვეული შესაძლებლობა არის. Ну, ლიტერატურული საიტები იყო, ასევე რამდენიმე წელი წინ უფრო აქტუალური იყო, ეხა უკვე Facebook-მა ჩაანაცვლა ეს ყველაფერი, რატომღაც საიტებზე უფრო მიმდინარეობდა მოკლედ ესე განხილვები და მსჯელობები. თქვენ რადგან არ ხართ ამ პროცესში ჩართული, ისე რამდენად იცნობთ ახალგაზრდა ავტორებს? მე ჩართული არა ვარ, იმიტომ რომ არა მაქვს ეს. არც კომპიუტერი მაქვს, არც არა მაქვს ფოტოები. ეგ თუდი არ არის, თქმა უნდა. რაც შეეხება ახალგაზრდა წერილ პოეტებს არიან, როგორ არიან კაც. აი თუნდაც აი ეს ბიჭი რომელიც არის. ხო, ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მომავალი გადაცემის სტუმარი უნდა იყოს ნუკრი ბერეთელი. შესანიშნავი პოეტია. ასევე ნუ რა თქმა უნდა ლია ლიქოკელი. რა თქმა უნდა ასევე კარგი პოეტია, კაი პროზაიკოსია, ესე იგი ნინო საგობელაშვილი, ასევე კარგი პოეტია ნიკა თორჯანელი. და კიდევ არიან კაც. არიან. გასაგებია, ხო, ან ჩამოთვლა ალბათ ეხა შორტსაგუყანს. უბრალოდ მე მაინტერესებდა თქვენ რამდენად იცნობთ ახალგაზრდა ავტორებს და რამდენად თვლით რომ მე კარგად ვიცნობ მაგათ. კი, მე სულ გეთქვა მაგათ. აბარა. არიან, მოდიან და დამეხარი. თარგმნელობით სფეროში თქვენი აზრით რამდენად არის თქვათ დღეს ესეთი სიტუაცია ჩვენ ლიტერატურაში, რომ შეიძლება ითქვას, რომ არიან ნათარგმნის ავტორები, რომლებიც თარგმანში რა მოგახსენოს? სულ 2-3 კაცი თარგმნის პოეზიას ჩემი ფიქრით, ჩემი აზრით, კარგად. ხო, პოეზიას რა თქმა უნდა განსაკუთრებული თარგმნა უთურესია. ერთ-ერთი გახლავთ ბატონი დავწერედიან. დიახ. ეს არის შესანიშნავი. არის ჯერალი. იყო ეგეთი გიორგი ნიშნიანიძე. რომელმაც თარგმნა ჩოსერის დიდი პოემა საოცრად. ხო, ასევე იყო ქალბატონი თამარ ერისთავი. რომელმაც თარგმნა სერგეისა რობერტ ბერსლიქსები პრინციპულად, ასევე ბაირონი. ეს იყო. დღეს ახლა რა ვიცი, კითარგმნიან, მაგრამ რაღაც მე არ მომწონს, რა ვიცი. იშვიათად. კარგი ვნახო. ხო, ანუ პოეზიას განსაკუთრებული რომ აჭირდება. თუ ლექს ვერწერ კარგად. პოეტი უნდა იყოს. თუ ვერწერ კარგად, როგორ თარგმნი კარგად? ეგ სწორია რა. ხო, ანუ რა თქმა უნდა თარგმნიან ისინი, ვინც თვითონ არ წერენ საერთოდ, მაგრამ ალბათ აკლია ეს ყველაფერი, ხო, ხშირ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ისეთია და გეთანხმებით. სანამ გადავალთ ლექსების წაკითხვაზე, კიდევ ერთხელ მინდა თქვათ თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ, ანუ უახლოეს მომავალში სამომავლო გეგმა, სულ უახლოეს დღეებში 4 აპრილს თქვენი მონოსპექტაკლი მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე, ეს უკვე აღნიშნეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი და ასევე 100 ლექსი, რომელიც გამოცემულობა ინტელექტმა უნდა დაბეჭდეს, ეს რადისთვის იგეგმება? ეს იქნება დაახლოებით ერთ დღეში მას. თორს და ასე მოთხრეს. ხო, და დაწყებული გქოთ ასევე ლექსების კრებულზე მუშაობა.
ლექსები წერებული მზად მაქვს თაცემად თუ ნახე გამოცემელი ესეთი რომ მომიცებს მგონი ეს არ უნდა იყოს თქვენი პრობლემა არ არის ადვილი ნელი შესაძლებელია დამწყები ავტორებისთვის იყოს ძნელი აი ვისაც ფულია გიუს სემდით არა გერცემს ანუ ფინანსურ საკითხებს უკავშირდება ხო ზები ყოლა როგორც ყოველთვის ამ თემას ვერაულით ხოლმე გვერდს თუმცა მე ვფიქრობ არიან ისეთი ავტორები, რომლებსაც ეს საკითხი არ უნდა აწუხებდეს და ამ შემთხვევაში თქვენზეც რა თქმა უნდა ასე ვფიქრობ. იმალობა. თუმცა ჩემი აზრი რა თქმა უნდა არ წყვეტს არაფერს, თუმცა მე პირადად გამიგვირდა ეხა თქვენ რომ ეს საკითხი ახსენეთ. ნამდვილად გამიგვირდა და წავიდა ის დრო რა სცემდნენ ტვინებს უფულოდ. ორი ყოველ დროს არა. ხო, ხშირად არის ხოლმე ანუ სოციალური დროს. ახლა აღარ არის. ახალგაზრდა ავტორები ხშირად აღნიშნავენ ხოლმე იმას, რომ როცა უცებ გამომცემლებთან გამომცემლებებთან ურთიერთობა ვთქვათ ლექსების დაბეჭდას ლექსების კრებულის გამოცემას როცა ეხება საქმე ხშირად ღებულობენ ესეთ პასუხს რომ ზოგიერთი გამომცემლობა საერთოდ არ გამოიცემს პოეზიის კრებულს ხო იმიტომ რომ ესეთი პასუხია რომ პოეზია არის არაკომერციული არავის არ უნდა ეს ლექსი და პროზა უფრო უნდათ ალბათ ეს არის და სინამდვილეში ვფიქრობ რომ არ არის ესე იმიტომ რომ თუმცა აი თქვენ ცოცხალი წიგნების ფარგლებში გასულები რო ქონდათ, აქედან გამომდინარე შტაბეჭდილებები რომ გითხრათ, ნუ რამდენად ფიქრობთ რომ აინტერესებს ხალხს პოეზია თუ უბრალოდ არა? ნუ ხალხს შეიძლება პოეზია უკითხავ უსმენს, კი ბატონო, მაგრამ წიგნთან ალბათ მან უჭირს ან არა აქვს ფული. მე ასე მგონი, ვისაც ფული აქვს, იმას წიგნი არ უნდა. ვისაც წიგნი უნდა ფული არა აქვს. ეს არის ალბათ. ხა ესეც არის, თუმცა ეხა ძალიან დიდ თანხებსაც არ უკავშირდება ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ მაინც უფრო ის პრობლემაა, რომ ნაკლები პოპულარიზება უკეთდება ამ ყველაფერს, თუმდაც იგივე ცნობილი და პოპულარული ტელეგადაცემების საშუალებით სხვა რაღაცები უფრო პიარდება, ასე ვთქვათ, და ნაკლები ყურადღება ექცევა ლიტერატურას და ნაკლები ყურადღება ექცევა ნიჭიერ ავტორებს განსაკუთრებით. ანუ არიან, რა თქმა უნდა, არის რამდენიმე ცნობად სახეს, რასაც ეძახიან. შეიძლება მაყურებელმა ჩათვალოს, რომ იმის იქით არც აღარაფერი იქმნება და ეგონოს, რომ ის არის პოეზია და იმით დაინტერესდება, ის მოეწონება ან არ მოეწონება, ის უკვე მისი გემოვნების საკითხია, თუმცა ფიქრობს, რომ იმის იქით ალბათ არც აღარაფერი იქმნება და უყვარს ეს ავტორები და კითხულობს მათ შემოქმედებს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ძალიან თქვენს აღნიშნეთ, რომ ბოლო 10 წლეულების მანძილზე ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტიაო ეს ცოცხალი წიგნები და მეც გეთანხმებით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს აღწერა და დიდი მადლობა ამ ხალხს, ეცეთ აგეთ. აღწერა. რაღაც გამოსაცხდები ეს მის ჩამტარი იყო. დიახ. ხო, ანუ თბილისის მასშტაბით კიდევ უფრო უფრო თათქო. ხო, ტარდება მაინც ფონისები და სოფლებში და რაიონებში იქ რო გონი არ არის არაფერს საერთოდ. ახლა ის არის. ეს ჩემჭადის ელია უსმენენ. ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ნამდვილად მითუმეტეს რომ მე პირადად მქონდა შეხება, მაქვს შეხება სკოლებში სხვადასხვა ნიჭიერ შემოქმედებით ბავშვებთან ლიტერატურული ხრივ რეგიონებში მათ შორის. უამრავი ნიჭიერი ახალგაზრდა სკოლის ასაკის ბავშვებიც რომლებიც მართლა გაუგნებელი დავრჩი მათი ნაწერებით ბევრის და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ინტერესი არის და მე მახსოვს მე თვითონ როცა ვიყავი თქვა სკოლის მოსწავლე რამდენად მნიშვნელოვანი იყო რომ ცნობილი მწერალი მოსულიყო თქვა ჩვენთან და ერთი ორი მახსოვს ესეთი და ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი დღე იყო ეს ჩემთვის და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ძალიან სასიამოვნო და ძალიან დიდი საქმე კეთდება რომ ეძლევა შესაძლებლობა. უბრალოდ ამ ყველაფერსაც უფრო მეტი გახმაურება ჭირდება, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, იგივე ტელევიზიების საშუალებით, რომ ბევრმა გაიგოს, რომ თუნდაც ტარდება ღონისძიება და ჩადიან ის რეგიონში, ქალაქში, თუ ასე შემდეგ. მოდი ნელა გადავიდეთ ლექსების წაკითხვისკენ, ალბათ მაყურებლისთვის ეს ძალიან სასიამოვნო იქნება, დარწმუნებული ვარ. და თქვენი რამდენიმე ლექსი მოვიწერეთ. ერთურს მოგითხავ. სიყვარულის მაესტრო. როდესაც ვინმე არ ვიყვარს სარკემ, არ გნახო სტორემ, ყავართ მარსელებს. სიყვარულისთვის ცუდი და კარგი დრო არ იყო და არც იარსებებს. უსიყვარულოდ მასხრად მოუკვდებით.
ჩანგს ჩაგცხებს დროის არწივი მხარზე გავხდებით წლების დასაგორტნელი. ყინვის ეშმაკნიც ვერ გათოს შავენ მიჯნურთა ძარღვებს, მათი გულის თქმის გზას ვერ ჩაკეტავს ავიდრო ჟამი, ვერ გამარცხებს ჭორი ურიცხვი მათ, ვინც ცნობათა ტრიუმს დაესწრო, ხელებს ბევრი შლის სიყვარულისთვის, მაგრამ სულ ცოტა ხდება მაესტრო. სიყვარულის სკოლა. მეათე კლასელ ბიჭთან უცნო კლასელი გოგო დილდილაობით იჯდა როგორც სოკოსთან სოკო, ეზოს მატებდნენ ნაკვთებს, არ მოითხოვდა ის, თუმც ბუნების ნახატს გავდნენ პოსტიმპრესიონისტულს, და სიყვარულიც მხატრობს და ფერებს ფანტავს უხვად, და ღმერთმა იცის მათ, რომ ერთი მეორე უყვართ. ფანჯრებიდან კი ტყუილა ისვრიან კითხვას მათკენ, სკოლაში ყოველ დილა ვინ მიდის ასე ადრე, და მიდიოდა ცისკენ მათი ღვთიური ჟოლა, სიყვარულს ერთი ხის ქვეშ გახსნილი ჰქონდა სკოლა, სადაც სინათლის კოკორს ჰგავდა და უხმოდ იჯდა უცნო კლასელი გოგო მეათე კლასელ ბიჭთან. რა ჩაოლებრევია. აქვე მინდა გკითხოთ თქვენი შეფასები თვითონ თქვენ შემოქმედებაში რა თემატიკა უფრო ჭარბობს თქვენს ლექსებში? ხოიცო რა, ყველნაირი ალბათ სიყვარულიც, ბუნებაც, პეიზაჟიც, სიცოცხლე, სიკვდილი, რა ძაბა. ხო, ხშირად მე ვუსვამ ხოლმე ამას ხაზს, რომ რატომღაც ანუ გამიგია ისეთი მოსაზრებები, რომ რაღაც თემებმა თითქოს ამოწურეს თავის თავი და დღეს რაღაც ახალი უნდა ვეძებ. არასდროს თემას ამოწურვა არ შეიძლება, არასდროს ეგ შეუძლებელია. გაჩნია პოეტს მი როგორ წერ და რა წერს, ასე რომ აგიზგულია. აი თქვენ რა თქვენ მთხოვეთ გაქვია მელექსო? როდის წერთ? თუ ნახე ხე ეს მე სარჩევში რო დროს ვარ წავიღე ბევრს. არა, შეგეძლოთ პასუხი კითხვაზე, ასე ქვია მგონი თორსტები. პასუხი სადა. იცით რომ არის ისე ამ წექში? კი, ა პასუხი კითხვაზე ქართული ლექსია, მაგრამ დავიკითხოთ. თუ შევძელი კითხვას 53. პასუხი კითხვაზე როდის წერთ? წერ, როცა წვიმა სულში გამიარს, როცა შორს თითქოს მელნის ჩქანია, როცა დღე შარვალს აი კარწახებს, როცა არც ხურავს ცას და არც აღებს ელვა და ღრუბლებს უჩენს ბარძაღებს, წერ, როცა ფეხქვეშ იგრძნობ ნამიან მრადისობის მოლს და ვცახცახებ, წერ როცა ქარი თითქოს ცისკიდეს, გამოანგრევს და როგორც რისხვის ტყე გაიფოთლება მსტვენ ამბოხებით, დაებერება სივრცეს ლოყები, ვიდრე დადგება დრო და ოკების, წერ როცა კვირტი ხეზე კისკისებს, დაებებს ვიხვევდავით ოკები, როცა სურნელი თოვლის ქათქათის, სულმა თუ იცის გზებად სადგადის, და აღარ მყოფნის მემის საყნოსად ნესტოები და როგორც აკრობად ცად ფსურს ახტომა ან და გაქრობა, მაშინ აბყავარ ხნობაც ყვადრატში და ვწერ ქცეული მიუსახრობად, ვწერ როცა სევდა ხდება მოსისხლე სულს, მივაქროლებ ანგელოსისკენ გულს კი სტრიქონის და დაგებავს, ვწერ როცა გზნობის პაპანაქებას ჩემში სურს ლაშქრის დაბანაკება, ვწერ როცა მთები ღვთისა მოსვისფერ ნის სიხურავენ ფაფარაგებად. ძალიან კარგი, უხესი მადლობა. მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ლიტერატურული კრიტიკის მიმართ და როგორ ფიქრობთ დღეს ეს სფერო რამდენად არის განვითარებული? კრიტიკა რაც იყო ადრე ის არ არის დღეს, რა თქმა უნდა. ეს იმას კი არ ფიქრობ, ისე კი არ წერენ, მაგრამ რა ვიცი, მე მახსოვს
20 წლის წინ გეუბნები და ხლა. გურამასათიანი ოდია ბაჭორია რო იყო. მსგავსები არ არიან დღეს. არიან, მაგრამ არ წერენ. შეიძლება არიან, მაგრამ არ წერენ, ესე რომ ის გამო არის ბრალი არ ვიცი, რა თქმა უნდა. რატომა ეს? რამდენად აუცილებელია პოეტი? აუცილებელია, მაგრამ რა თქმა უნდა, იმის გარშე როგორ შეიძლება ესაა მთავარი ის კი არა, მაგრამ გითხოთ. მთავრეს შეიძლება. ეს არ არის დღეს. ზოგი ამიტომ ასე ბინ რა არის კაცმა არის ამის გამო. რომ ისაა მთავარი არის ეს ხალხი, მაგრამ არ წერენ დღეს, ნუ ალბათ ის ბრალი არ არ არის ჰონორარი იმის ბრალია თუ რა არის, არ ვიცი. ხო, სამწუხაროდ ესეა. კიდე რამდენიმე ლექსს წაგკითხე. გრამატიკოსებს. ქართულში უამრავი სიტყვა თავდება იათი. ამ სიტყვებიდან მე მზარავს ერთი. რომელსაც იათი დაბლოვება არაფრით არ შეეფერება. ეს ახლავთ სიტყვა ტყვია. და როცა მკითხულობ ტყვიამ, ტყვი და ასე შემდეგ, მაშინ მიჩნდება დიდი სურვილი, რომ ეს სიტყვა ან საერთოდ ამოვიყოთ ხმარებიდან, ან და ამ სიტყვის საბრუნებლად გრამატიკაში სულ სხვა წესი შემოვიტანოთ. არგებრალებად უნაზესი ყვავილი ია ნაწილი როა მკვლელი საგნისა. ესეც და ერთს კი დავიკითხავ თუ მოვასწარით. აუცილებლად. ეთმიანს. უსასრულო სინანული. სად არის თოვლის შარშან წინდელი? ფრანსუა ვიონი. მაგიერ რაუნდა მოეცა ნიკოლოს. გარდა იმ სასტიკი რუსული ქართოლის, რომელშიც ნებივრა ტყვიამ თუ იქროლა, ხორცი და ძვალი კი შთაენთქათ ქართველებს, ვინ იყვნენ ისინი, ან და რამ გადარიათ, მათი საფლავების სად არიან, ისინი ვინ იყვნენ, რომელთა გვარს სახელს არავინ იხსენებს იმ უცხო მხარეში, სად ჩვენი გულისთვის მიწისქვეშ დასახლდნენ საფლავის კუბოს და ქელეხის გარეშე. მაგათი ჩონჩხები თოფიან მათარიან, სად წვანან, სად არიან. კი, მათი წყალობით მსოფლიო ფაშისტებს წავგლიჯეთ სიკვდილის მქველი ხელიდან და მერე ცხოვრება ვინავდა ტაშის ქვეშ, რომელსაც იხვეჭდა საბჭოთა ელიტა. მაგრამ დღეს თავიან ცეცხლიან გადარიან, სად არიან. დაემხნენ და ნატვრის ახთენა გვენება და ჩვენი თავისა დავიწყეთ შენება. ვაკეთეთ ის, რისიც ვიყავით მოვალე, მაგრამ რაც გვინდოდა და დღემდე მოველით, რისთვისაც კვდებოდით, დიდიან პატარიან, ის ტატრი დღეები სად არიან. და ერთრიცთან წავწერდით. შეიძლება და მორჩა. სიყვარულის ბიოგრაფია. ისევე თუ ხარ იმ სილამაზის, მე რომ დააგდევდი წითელ კალიანს, შენი ტუჩები როგორ არ მახსოვ, სადაც ბადაგი ამიხაპია, ან შენთან შერწყმის მხურვალ პარმაღზე, მე რომ მიჭერდა თმენის მაფია, ესეც ხომ არის ბიოგრაფია? შენთვის რომ მეძღვნა რამე ძვირფასი, ვითამაშია კარტიც, წყომარიც, შენი გულისთვის სოიმ ბაზივით, ბევჯერ ყირაზეც ვიყავ მდგომარი, სანაცვლოდ შენი ალერსის გზაზე, ვზიდე სიამის ოქროთ ტომარით, ბიოგრაფია ესეც ხომ არის? შენს თეთრ მინდორში შესულ სუეცრივ, ნების ცხენები გამიქაფია და გავხლართულ ვარ შენს ძუძუებში, როგორც ბადეში ქარი ყლაპია, დაუწური ვარ შეშლილ უძლევ ჟის, სად შენი შავი ცხარი აბია, ესეც ხომ არის ბიოგრაფია? არათუ შეიძლება გაუშვეთ ეს, შეიძლება არ გაუშვეთ ეს, ხო? ეს ლექსი.
Машин განსაკუთრებით უნდა მოვრთხილდე დაბრა. აბარა. თუმცა მე ვფიქრობ და იმედი მაქვს რომ არ იქნება ბოლო და თუნდაც ჩვენი ეთერი საშუალებით და დიდი მადლობა აიხარეთ. მადლობა თქვენ მაყურებელს კი შევახსენებ რომ შეუძლიათ 4 აპრილს მარჯანიშვილის თეატრში და ეს რომ ბატონი ბათუ დანელიას მონოსპექტაკლს მოუსმინონ მის ლექსებს კიდევ ერთხელ და უფრო მეტ ლექს რა თქმა უნდა და ასევე შეგახსენებთ რომ 14 აპრილიდან ცოცხალი წიგნების პროექტის ახალი ნაკადი იწყება და მოკლედ რეგიონებში ელოდეთ საინტერესო ნიჭიერ პოეტებს უახლოეს მომავალში ამისთვის განსაკუთრებული მადლობა ალბათ უნდა გადაუხადოთ კულტურის სამინისტროს კალბატონ კეთილდუმაძეს ასევე მე პირადად კალბატონ მარიამ ციკლაურს რომელმაც მომცა საშუალება თქვენთან დაკავშირების და მადლობა მარიამს დიდი მადლობა რა თქმა უნდა და მოკლედ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე მომავალ კვირას საღამოს ცხრის ნახევარზე კიდევ ერთ საინტერესო ავტორთან ერთად დაგიბრუნდებით ლიტერატურული კუთხე დროებით გემშვიდობებით მადლობა ძალიან ხელგაწერა